გაგაცელებთ გადაცემას, მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს არის სამედიცინო გადაცემა ნეომედი ნეოტივიჩიზე მარინა ხარიბაშვილთან და ეკა სუხიშვილთან ერთად. Ამ გადაცემის ყურება შეგიძლიათ ყოველ 4 შაბათს საღამოს 7 საათზე ნეოტივიჩიზე, ხოლო ჩვენი გადაცემის მხარდამჭერები არიან მეცნიერებათა სკოლა და სამედიცინო ქსელი გორმედი. ძალიან საინტერესო კითხვები წამოვიდა, რაც ჩვენი გადაცემა დაიწყო მაყურებლისგან. წერენ სხვადასხვა დაავადებებს, აინტერესებთ მიზეზები, აინტერესებს მკურნალობის მეთოდები, რა თქმა უნდა ჩვენ შევეცდებით ნელ-ნელა პასუხი გაგცეთ. თუმცა აღმოჩნდა, რომ ძალიან აქტუალურია ჩვილების უეცარი სიკვდილი. ამ ბოლო სტატისტიკის მონაცემებით და მე მეც დავინტერესდი, აღმოჩნდა, რომ მიმდინარეობს ორსულობა ჩვეულებრივად აბსოლუტურად გართულების გარეშე, ქალი გრძნობს თავს მშვენივრად, ხშირ შემთხვევაში ტოქსიკოზიც კი არ არის, დაიბადება ბავშვი, რაღაცა პერიოდის შემდეგ უეცრად ხდება გარდაცვალება. აი ამ საინტერესო საკითხებზე ვისაუბრებთ დღეს და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მარინა ღარიბაშვილი, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო პედიატრია, მისი აზრი და ის სტატისტიკა, რაც პირადად მას გააჩნია და მარი ხშირად გამიგია და სხვათა შორის მე ექიმებს აბრალებია ხოლმე, რომ აი მშობიარობის დროს მოხდა რაღაცა ტრავმა, მიიღო ბავშვმა, რაღაც ვერ გაიგო, მიდის გამოძიება. რა ხდება, რატომ გაიზარდა ჩვილების ესე უეცარი სიკვდილიანობა? თუმცა მსოფლიოს წამყვან ქვეყნებში უფრო მაღალია სტატისტიკა, ვიდრე დაუშვათ ისეთ ქვეყნებში, სადაც მედიცინა ბევრად დაბალ დონეზეა. ჩვილის უეცარი გარდაცვალების სინდრომი, ეს არის ერთ-ერთი საკითხი, რომელიც ზოგადად მსოფლიო ჯანმრთელობის სისტემის და ასევე პედიატრების ერთ-ერთი ცხოვრების ერთ-ერთი თავზარდამცები ნაწილია. თქვენ წარმოიდგინეთ, ეს არის ბავშვი, რომელიც დაიბადა ჯანმრთელად, ორსულობა მიმდინარეობდა ნორმალურად, ბავშვი დაიბადა ჯანმრთელი, ყოველგვარი პრობლემის გარეშე, პირველი თვე ძირითადად მიმდინარეობდა კარგად და ბევრჯერ ეს სინდრომი სწორედ მეორე თვე და მესამე თვეზე ხდება და უცებ ბავშვმა დაიძინა და აღარ გაიქოცა. ეს არის რაღაცა საშინელი პრობლემა და რა თქმა უნდა, ამას მსოფლიო ჯანმრთელობის ორგანიზაცია ძალიან სერიოზულ ყურადღებას აქცევს. მე მინდა გითხრათ, რომ სტატისტიკა მისი ისიც რა გასაკვირია, მსოფლიოში დაახლოებით წელიწადში 20,000-მდე ბავშვი იკვდება ჩვილის უეცარი გარდაცვალების სინდრომით. თუ დავშლით მას ქვეყნებად, ამერიკაში ყოველ წელს დაახლოებით 2,000 ბავშვი იკვდება ამ სინდრომით, რუსეთში დაახლოებით 300-400-500, ინგლისში 300-400 ბავშვი. ანუ მოსახლეობის რაოდენობაზეა დამოკიდებული. კი, რაოდენობაზე არის, მაგრამ საკმაოდ დიდია აი ჩვილების გარდაცვალებაში მისი ხვედრი, ხო? ასეთი ბავშვების მორფოლოგიური კვლევით პათოლოგიური რაღაც ისეთი რაიმე მიზეზის ნახვა ვერ ხდება. ძირითადად ითვლება, რომ ჩვილის უეცარი გარდაცვალება ხდება გულსიღძართვა სისტემის ან სუნთქვის გაჩერების გამო. რა თქმა უნდა, ეს თემა ძალიან ღრმად არის შესწავლილი. უკვე ძალიან ისეთი დაახლოებით 90-იანი გასული საუკუნის 90-იანი წლებიდან ბევრი მეცნიერები ძალიან სერიოზულად მიუძღვნენ ამას და განსაკუთრებით ამ საქმეს ამერიკამ მოკიდა ხელი. ისინი ბევრ ამაში ნოვატორები არიან, როგორც ისეთ მედიცინაში და იქ 95 წლიდან ეს თემა ძალიან ღრმად შეისწავლეს. მათ და შემდეგ უკვე როდესაც მათ ეს თემა შეისწავლეს, მათ დადეს და ეს პირველად ამერიკაში მოხდა, მათ დადეს რეკომენდაციები. და ამ რეკომენდაციებმა სასწაულის შედეგი გამოიღო. პირველივე წელს, როდესაც ეს თემა დაიდო, ეს რეკომენდაციები დაიდო, უცებ ჩვილის უეცარი გარდაცვალების რაოდენობა 60-70% შემცირდა. ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ ახლა. ჯერ მინდა რომ ამ პრობლემის გარშემო ვისაუბროთ და შემდეგ ამ რეკომენდაციებზეც ვისაუბრებთ. და ეს რეკომენდაციები მინდა გითხრათ, რომ არაფერი რაღაცა საოცრებები და ისინი არ არის, არის ძალიან მარტივი პრაქტიკული თემები, რომელსაც დედა სასწავლის მედიცინა. აქვე მინდა გითხრათ, რომ გარკვეული სტატისტიკაში გარკვეული მიდრეკილება არის შემჩნეული, მაგალითად ძალიან დიდი ხვედრით წონი, აი წონა აი ამ გარდაცვალებული ჩვილების რაოდენობაში იყო დღენაგრულები ვინც იყვნენ, ასაკოვანი მშობლები შვილებზე, თუმცა ვერ არის ჯერ დაკავშირებული ერთმანეთთან, მაგრამ აი ასევე მწევლები და ალკოჰოლისადმი მიდრეკილი დედების შვილები, ანუ ამათ ხშირად ემართებოდათ აი ესეთი სუნთქვის და გულსიღძართო მწვავე ნაკლოვანებები.
Da, mă minte, eu rad mă uda, ce mi-a nanași, ce mi-a șobălta scolași, am ce mi-a ciclu, scolotul și vizca pome am temit. Și el este suicidare, cartea sa, alibi sindrom, tratat. E sare cu ala ze sașineli, tavzar, da, am ce-mi problema, rumeli ce e, bă, rușim, prevenție ca ghetto, am misco. Eu mă minte, am temas ce mi-a fost, da, mi-a dat lui scola, a hogat, da, de-am cartea ta, e somut. Tu ești amuidinet, rodesat, mizeze, pe ca muiculios, tu ram ca muicuia. Ai gardațoale pe Bauschwitz, ci am uvite italien martivi ragațevi, magalitat. Italien nișnelovani roli și asula ahovșobilis arast orma dațuena. Hotit cu subravo ragața, ho? Magra, am ahovșobilis tola staveți principe pe ea. Istrum, stai tot, lamte asakis Bauschwitz, lamte arari saturuli pariși schmareba. Ai am pierdut tu epșii, când se putre, mă zarcei de bata, vă se setiți, am o ceva, mi si poza unda e băi, tot alma țări, da, hrilova unda conte, stavit magla, rad ma unda, tot a zalien zlier cu trera, magra maiți, da, barda misa, unda, es. Am arabali și aramit cușa de bata, da, unda, cușii da nu ahe, hote, da, ragața sa pe nebi, ragața didic, soile, da, ragața e setiți. Gada cătuit, dar almanțerii poza misces titon sazi nebel, dar aki se mohtes bauși stațoena. Anu, asta e ertat, zilis procesi, ola asta dacă aș rebu probleme și, idem ca moi să ha muțel de tazi neba. Mi mahtu zrode să ți este tot mai dificil. Mi-a dat muzel zeci de bauși, da, am an acei narom, am an zalien de draude neba și ca moi tu e ciuli suetari, cartețoale pe sindromi, ori mizezi gamo, ger pirul limit om rom, șeizleba is aspirația mohtes, magram, radgan ciul la paragot rom, umizezu garda tuale bazia, umizezu aspirația suelta va sahele, axeleba mohta gunket is compresia, ramat gulis ca cereba gamo, da, aman ca cera uce bauși gulisema. Da, eu cu talin ridicat aceba, vidne, este sula se adzine, pe muțel se bauși. Mi-ar fi gulis Mi-ar gulis mă fi mătru, tu vreau să mulțeles schiva de tot așa ni dăi dacă mulțuit cu evi dai ță prăni, da mulțeles de masaj să duc, de masaj să duc, e trebuie să mă s-ar gulis mă. Mi-ar gulis mă mulțeles de da zine pas. Azi vre, unde gătrat rom, apă zalien din dimnișnelă vă auc, baușiți, an ceat bune pas, an gata ție pas. Ori vei să te bauși pe copii, eu am statistica și am uițare care dați oale pe sindrom și zogătăt, și în guiceve, ai vinț date să-ți recomandație, rumbau și rat cu amută, ți-ar surgze, i scada prune pe titon, da, i scăp nela, nela, da, im colot mașini ce obiorul, mi s-va prunot. Da, s-a surgul eu, prorom, i cea surde, tot a cuvevit, rom țabani, ufro, cuvevit moe, ce s pe heptan, amoe eparos cuvevit, dar taftan ar moe, ce s țabani, antavzi ar gahdino, compresie, țabani, ufro, pe hebisken, mohte, țabani, ceaturile, da, titan bauși tot a ceaturile bulicot. Acu e zalin didim nișnul, bauși zil și acu scoate șoris, acu șobili, este zalin game cu ideea, informația roța, nahe, acu șobili suețari, cartețoale, sindrom, prevenție, America, la media trebuie să dați recomandarea un cargic, pentru că tu s-a dat ors mie ce eu tot. Matcoara. Magra. Este matcoara, unde e ăsta magrebul, e hazal în cargic, dar s-a magrebul, e băiat, asta se mai zice, dar chise se ce am uchit de bulli, toge. Deci, asta pe o cerit, o să-ți probleme de cartule. Nu, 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 Roli itamașa nicotinitan urtiertoba. Ახლა აქ რა ხდება? Თვითონ ნიკოტინისთვის დროს გამოიყოფა გუდავი აირი, იგივე რაც CO2
და სხვა და პლუს კიდე დამატებული ტოქსინების სახით, ანუ ბავშვის გვერდით რომ არ უნდა მოიწიოს სიგარეტი, ეს ერთია, თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ ეს თქვენ გაგიკვირდებათ, მაგრამ მე ყოფილვარ ეს პაციენტი, რომელიც მეძური დედას იდგა და სიგარეტს ეწეოდა. Და მამა და სტუმრები ნუ ძალიან მოიწონებია. აქ უკვე აღარც არის ამაზე ლაპარაკი. პასიურ წეველსაც კი შეიძლება რომ შეიტანოს ახალშობილთან ის მხუთავი გაზი და ტოქსინები მესამე აი ესეთი მესამე პირმა და იმანაც კი იმოქმედოს ტოქსიურად, რადგან ბავშვი და განსაკუთრებით ახალშობილობის ასაკში მას ჯერ თუთქვის ცენტრი იმდენად არ აქვს ბოლომდე ჩამოყალიბებული და მძიმედ რეაგირებს იგი აი ამ ხუთავ გაზზე და შეიძლება ამანაც გააჩეროს თუთქვა. ანუ მინდა კონცენტრირება გავაკეთო. ნახეთ რას ვარიდოთ თავი და აი ეს რეკომენდაცია რომელიც 95 წელს ამერიკელმა პედიატრებმა დადეს რა არის ბავშვი უნდა იწვეს ზურგზე. ბავშვი არ უნდა ჩაიფუტნოს, არც უნდა გადაციდეს. მის გვერდით არ უნდა მოიწიოს სიგარეტი. ტემპერატურა 22 გრადუსი და შეიძლება გადიავება ოთახში. უზომოდ მარტივი თემები. ფაქტიურად იგივე რაც ვირუსების დროს უნდა დავიცოთ. უზომოდ მარტივი თემები, რომელიც დაჭერდა დადება და მოფიქრება და ჯანმრთელობის ორგანიზაციის მიერ კვლევა, რომ შემდეგ ეს ესწავლებინა დედებისთვის და მე არასოდეს არ მეზარება თუ დედა მოვიდა ჩემთან პირველად, რომ მას ეს თემა ამ თემაზე ვესაუბრო. ის რაც როგორ ხარ ციტყვი ან რაზეც გაფრთხილებული ხარ, აცილებულიაო, ხო? მართალია ამ თემაზე საციამონო არ არის საუბარი და ამას ყოველთვის ჩემი საუბრის მესამე ნაწილში ვინახავ ხოლმე არასაციამონო რამეებს და თუმცა აუცილებელი, მაგრამ ეს არის აუცილებელი უნდა და აქვე მინდა კიდევ ერთი სინდრომიც შევახო, ეს არის ბეიბის სინდრომი, ანუ ახალშობილის რხევის სინდრომი და ეს სინდრომი მინდა გითხრათ, რომ ძალიან სახიფათო რამეა. ეს რა არის, იცით? როდესაც უჭირავთ ახალშობილი, ტირის ახალშობილი და ბავშვს არ წევენ აი ესე ვერტიკალურად, ხო? ან აი ესე არ წევენ, გადადის და გადმოდის. თქვენ წარმოიდგინეთ, აქ არის ხერხემალი, რომელიც ძალიან უმწიფარია. აქ არის თავის ძვლები, რომელიც ჯერ არ დახურულა, ჯერ ყიფილ ბანდებიც კი არ არის, ან დაიხურა და ჯერ ძალიან რბილია და ნამხელა კომპრესიებს აქვს. ამაზე არის კარგი ვიდეოებია ამაზე. ამაზე არის ძალიან კარგი ვიდეოები. და ეს აი ესეთი ახალშობილის ესეთი ისტერიული რხევა ყოველთვის გვერდზე უნდა გადავდოთ. შეიძლება გავაკეთოთ ამეთი ხერხემლის კომპრესია და სუნთქვა გავაჩეროთ. და თქვენ წარმოიდგინეთ, შეიძლება ესეთი რხევებით ახალშობილს მივაყენოთ ტვინის შერყევა. და ბევრჯერ მშობლებს ან ეგონათ რომ ბავშვს აქვს პირღებინება და მკურნალობენ პირღებინებას როგორც რაღაცა გასტრიტის ან რაღაცა და ამ დროს ბავშვს მიყენებულია საშნელი რყევებით ესეთი ტვინის შერყევა და ჰემატომები ვითარდება ამ დროს ისეთი შეშუპება ხდება ძალიან კი და მე ვიცი შემთხვევა როდესაც ესე ააქტეს ბავშვი და ძირ დაუვარდა შემდეგ ბავშვის ბაბუას რომ ნასვამი იყო, აი ყანა ხელში ააგდო ესე სიყვარული და დაუვარდა ძის და ძიმეტრი ტვინის შერყევა განვითარდა. მე ჩემშულებს ბოდიშს მოხდი, იმიტომ რომ მაშინ მართლა გადარჩენილები არიან ისეთი რყევით ზრდიდი მტირალები იყვნენ სხვათა შორის, ამიტომ აი რამდენი რამე უნდა იცოდე და სხვათა შორის ძალიან მიხარია იმდენად განვითარდა და შეიცვალა მიდგომები ახალშობილის გაზრდასთან. აი შედარებას თუ ვაკეთებ 30 წლის წინანდელს და ეხლანდელს ძალიან დიდი განსხვავებაა და ძალიან კარგი. რამდენი რამე გააკეთა, აი თუნდაც ამერიკაში იქიდან წამოვიდა ეს რეკომენდაციები ჩვილის უეცარი გარდაცვალების სინდრომზე, რომ უცებ ერთ წელიწადში 60 თუ 70% დავარდა ეს მაჩვენებელი. რამხელა რაღაცა ეს, რამხელა იწუკდებოდა ბავშვებიც, ხო? ანუ მე მინდა ჩემი საუბრის ბოლოს დედებს ორი სინდრომი დაუფიქსირო თავში. ეს არის ახალშობილის უეცარი გარდაცვალების სინდრომი და ჩვილის რხევის სინდრომი. ეს არის სინდრომები, სადაც ჩვენ არაფერი შეგვიძლია. ეს არის ორი სინდრომი, რომლის პრევენცია და მართვაც დედების ხელშია, ხო? ამიტომ ეს სინდრომები კარგად დაეხსოვეთ და მათთან მუშაობაც მინდა რომ გამოწვევთ მიზეზებიც ჩვენ ვართ. ჩვენ მშობლები, ისე რომ მშობლებო დაიმახსოვრეთ, არავითარ შემთხვევაში არ არხიოთ თქვენი შვილი, რაც არ უნდა ტიროდეს. ამისთვის არსებობს სხვადასხვა პროცედურები და სხვადასხვა საშუალებები, რომ ტირილი შევაჩეროთ და სხვათა შორის ტირილზე მე ვილაპარაკებთ რა შემთხვევაში ტირის
ჩვილი და რაღაც თქოში არ უნდა ჩავერიოთ იმას ის რაღაც ჩირდება რა ჩავერიოთ აუცილებლად დააწვინეთ ზურგზე ხშირად ამიავეთ ის ოთახი სადაც ახალშობილია დაიცავით ტემპერატურული რეჟიმი დაახლოებით 22 გრადუს ტემპერატურაზე ნაკლებად აკონტაქტეთ გარშემო მყოფებს განსაკუთრებით მოერიდეთ სხვათა შორის თავიდან რომ ავიცილოთ ყოველივე ზედმეტი ვირუსი იქნება თუ სხვადასხვა დაავადებები არ არის საჭირო ახალშობილის კოცნა განსაკუთრებით როცა გარედან შემოდის სტუბარი თუნდაც ოჯახის წევრი ისე რომ თუ დავიცავთ ჩვენ ყველაფერს რეკომენდაციას როგორც საჭიროა გაუფრთხილდებით ჩვენ პატარას თავიდან ავიცილებთ ყველა იმ პრობლემას, რაც ასე გავრცელებულია მსოფლიოში. საკმაოდ საინტერესო პრაქტიკული უნარჩვევები იყო, მძიმე თემა იყო, თუმცა აუცილებელი ჩვენი დედებისთვის და არამარტო დედებისთვის. მე კიდე გემშვიდობებით და შეგახსენებთ, რომ ეს იყო სამედიცინო გადაცემა ნეომედი, ეკას უხიშვილთან და მარინა ღარიბაშვილთან ერთად. ამ გადაცემის მხარდამჭერები არიან მეცნიერებათა სკოლა და სამედიცინო ქსელი გორმედი, ხოლო ამ გადაცემის ყურება თქვენ შეგიძლიათ ყოველ ოთხშაბათს საღამოს 7 საათზე ნეო ტივიჯიზე გვიყურეთ სამედიცინო გადაცემა პრაქტიკული უნარჩვევებით, დაავადებებით, მკურნალობის მეთოდებით და ძალიან საინტერესო თემებით. მე არასოდეს არ დაგვეზარება და არც ეკას და ჩვენ არ დაგვეზარება გაგცეთ პასუხი უკვე თითქმის წამოვიდა ჩვენი თემები თქვენი მოსული კითხვები და არასოდეს დამი კონტაქტით გამოგვიგზავნეთ წერილები კითხვები ყველაზე აქტუალური ყველაფრის ცოდნე არ შეიძლება ვინმე იყოს თუ რაღაც არ გვეცოდინება მოვემზადებით ამისათვის და ვეცდებით რომ ღირსეული და საინტერესო პასუხები გაგცეთ კარგად ძანდებოდეთ კარგად ძანდებოდეთ